რუსეთის პატრიარქი კირილის სამდღიანი ვიზიტით სომხეთში ჩავიდა. Свартноцис аэропортში უწმინდეს კირილსა და რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის დელეგაციას სრულიად სომეხთა კათოლიკოს პატრიარქი გარეგინ მეორე, 12 ეპისკოპოსი და სომხეთის ხელისუფლების წარმომადგენლები დახვდნენ. Аэропортიდან რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესიის წინამძღოლი სომეხ მორწმუნეთათვის წმინდა ადგილზე ეჩმიაძინში გაემგზავრა. ვიზიტის ფარგლებში ეჩმიაძინსა და სერგიევო პოსადოს შორის თანამშრომლობის შესახებ შეთანხმება გაფორმდა. Русетис патриарх ма 1826-1828 წლებში რუსეთ-ოსმალეთის ომში დაღუპული რუსი მებრძოლების მემორიალი გვირგვინით შეამკო.